საღამშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ თემა. მე ნანა რობაქიძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ C-ჰეპატიტი და მასთან დაკავშირებული პრობლემები, ბუნებრივია ძალიან გავრცელებული დაავადებაა და აი ამიტომ გახდა სწორედ დღევანდელი თემის სამსჯელო საგანი. მე წარმოგიდგენთ პირდაპირ ეთერში მოწვეულ სტუმრებს, ქართულ-ფრანგული ერთობლივი ჰეპატოლოგიური კლინიკის HEPA, ასე ქვია ამ კლინიკას, დირექტორი ლევან ჭედლიშვილი, ექიმ-ინფექციონისტი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი ლალი შარვაშიძე და ასევე წარმოდგენილები არიან სამედიცინო ცენტრი ლივერმედი, ექიმ-ინფექციონისტი ქეთი მანაგაძე და ინფექციონისტი დიანა ზვიადაძე. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე მესმის, რომ ეს თემა არის ტელემაყურებლისთვის ძალიან საინტერესო. ბუნებრივია ჩვენ ცოტა მძიმე კითხვებზე, მაგრამ მაინც მოგვიწევს პასუხების გაცემა, მაგრამ პირველ რიგში ალბათ საინტერესო იქნება თვითონ იმ ორგანიზაციის შესახებ ვისაუბროთ, რომელიც სულ ახლახან შეიქმნა, რას ემსახურება ეს ორგანიზაცია, რა იყო ამ ორგანიზაციის შექმნის მიზანი და რას აკეთებს ძირითადად, რა საქმიანობას ეწევა. კლინიკა ლივერმედი მაისის თვიდან არსებობს და ფუნქციონირებს. ის გახლავთ ქართულ-ფრანგული სამედიცინო კლინიკა HEPA-ს პარტნიორი კლინიკა დასავლეთში. ზოგადად როგორც ცნობილია, C-ჰეპატიტით ინფიცირებულთა რაოდენობა ბოლო წლებში იმატა ქვეყანაში და ძალიან დიდი პრობლემის წინაშე დადგა ამის გამო სახელმწიფო. ძალიან დიდი მაჩვენებლები ინფიცირებულებისა დაიდო მაღალი მიგრაციის მქონე რეგიონებსა და ზღვისპირა ქალაქებში. ესეთი გახლავთ ქვეყნის მასშტაბით აჭარა, იმერეთი და სამეგრელო და აი ეს მაღალი მაჩვენებლები დასტური იყო იმისა, რომ ლაბორატორიული ქსელი ამ რეგიონებში ძალიან კარგად იყო განვითარებული. ეს ერთი ფაქტორი გახლდათ. მეორე ის, რომ დაიწყო სახელმწიფო პროგრამა მუშავდა ქვეყნის მასშტაბით, რომელიც ითვალისწინებდა C-ჰეპატიტით ინფიცირებულთა მკურნალობისთვის აუცილებელი სპეციფიური მედიკამენტის ღირებულების 60%-ით გაიაფებას. ამიტომაც მკურნალობის ხელმისაწვდომობის მიზნით უკვე საჭირო გახდა სპეციფიური კლინიკის არსებობა დასავლეთში, რომ პაციენტისთვის იული ყოფილიყო მკურნალობა და მას მუდმივ რეჟიმში ყოველკვირეული თუ არ ყოველკვირეული მოსვლა არ ქონოდა თბილისში. სწორედ ამის გამო დაარსდა ჩვენი კლინიკა, რომელიც ქალაქ ქუთაისში თამარ მეფის 26 ნომერში მდებარეობს, კლინიკა ლივერმედი. კლინიკა აღჭურვილია ესე იგი ბოლო წლის ლაბორატორიული აპარატურით. მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მაღალ დონეზე კეთდება ლაბორატორიული კვლევები. ისიც მინდა ჩვენ ლივერმედზე ვსაუბრობთ. ლივერმედზე რასაკვირველია. კი ბატონო. მინდა ოპერატორს ვთხოვ ჩვენ ჩართოს კადრები და მივადევნოთ თვალი თუ რა ხდება კონკრეტულად იმ კლინიკაში, რომელზეც თქვენ ამ წუთას საუბრობთ. ძალიან მაღალ დონეზე კეთდება მეთქი აღნიშნე ის კლინიკური კვლევები და მინდა რომ აღვნიშნო, რომ ვირუსის გენეტიკური კვლევისათვის მასალა იგზავნება კლინიკა HEPA-ში, რომელიც როშეს ტიპის აპარატურით აღჭურვილ ლაბორატორია, სადაც ეს ლაბორატორია ფუნქციონირებს. აგრეთვე ჩვენი კლინიკა ლივერმედი ემსახურება იმას, რომ აქ მოხდეს რეგულარულად აღრიცხვიანობა C-ჰეპატიტით ინფიცირებულებისა, აგრეთვე დიახ, ლაბორატორია გახლავთ, აგრეთვე მოხდეს გადამისამართება პაციენტებისა დაკვალიანება მათი კლინიკა HEPA-ში და მუდმივ რეჟიმში ხორციელდება მონიტორინგი პროგრამაში აყვანილი პაციენტებისა. აგრეთვე ყოველდღიური სატელეფონო კავშირები გვაქვს კლინიკის წამყვალ სპეციალისტებთან, HEPA სპეციალისტებთან. თუნდაც ამის დასტური გახლავთ დღევანდელი დღე ქალბატონი ლალი შარვაძის მოწვევა, მისგან აი ესეთი დიდი ნაბიჯის გადადგმა, რაც ითვალისწინებდა ჩვენი ქალაქის მოსახლეობისთვის, აი მძიმე კონტინგენტისთვის კონსულტაციის ჩატარებას. აქ იყვნენ პაციენტები არა მარტო პროგრამაზე აყვანილები, არამედ ისინიც, რომელთა საკითხიც სადაოა აიყვანო თუ არა პროგრამაზე და ამისათვის უდიდესი მადლობა მინდა ქალბატონ ლალის გადავუხადო და დარწმუნებული ვარ. ანუ განიხილება, ეს განიხილება ისევ და უცებ ამ გადაწყვეტა პროგრამაში ჩართულობის შესახებ, ესე იგი უცებ მიიღება ესე ერთპიროვნულად შეიძლება ითქვას, განსჯის საგანი არის ეს ჯერ კიდევ.
და მე ვიმედოვნებ რომ ეს ვიზიტი ძალიან მინდა ეხლა რადგან ტელემაყურებელი ამ კადრებს ხედავს თქვენ კომენტარი გააკეთებთ ჩვენ საშუალება გვექნება ისა ვისაუბროთ კონკრეტულად თქვენ რაზეც საუბრობთ იმ თემაზე მაგრამ აპარატურა ჩანს და ალბათ საინტერესოა გავაცნოთ თუ რა აპარატურით არის აღჭურვილი შეესაბამება თუ არა თანამედროვე სტანდარტებს და ის რომ თქვენ აღნიშნეთ რომ შეუძლიათ ქუთაისში მყოფ იმერეთის რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობას მომართონ თქვენს კლინიკაში რატომ ალბათ განპირობებულია სპეციალისტები რა თქმა უნდა სპეციალისტებით ქალბატონი დარიჯან ხაჭაპურიძე მუშაობს ჩვენთან პროფესორი იმუნოლოგი ქალბატონი დიანა ზვიადაძე რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს მძიმე პაციენტებში მუშაობისა უახლესი აპარატურა გულისხმობს 2014 წლის ბოლო მოდელის ხო აპარატურას და ლაბორატორიული აპარატურა მაქვს მხედველობაში ხოლო აი კიდევ ვიმეორებ რაც შეეხება ვირუსის გენეტიკური კვლევისთვის მასალა იგზავნება ჰეპას კლინიკაში სადაც ხდება როშეს ტიპის აპარატურით აღჭურვილ ლაბორატორიაში კვლევა რომელსაც 10 წლეულის მანძილზე აქვს გამოცდილება და ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ რომ ნოვატორები არიან პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნებში და ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ მხრივ ქალბატონი ლალი აი ამ მაგათი წარმომადგენელია ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელი მადლობთ ქალბატონი ლალი არის წარმომადგენელი და ძალიან თვალსაჩინო წარმომადგენელი მე მგონი ვინც აი ამ დარგს კარგად იცნობს არ შეიძლება არ იცნობდეს ქალბატონ ლალის და მის შემოქმედებას მოღვაწეობას ამ სფეროში და ძალიან ბევრ წარმატებას და დიდ წარმატებას და ალბათ ძალიან დიდი სიხარულია ქუთაისისთვის რომ ასეთი დონის სპეციალისტი რეგულარულად ჩამოვა და ამის საშუალება მისცა სწორედ კლინიკა ლივერმედმა და იმ პარტნიორობამ იმ თანამშრომლობამ რომელიც დაწყებულია ამ ორ სერიოზულ ორგანიზაციას შორის მაგრამ ამის შესახებ ალბათ თქვენ უფრო კარგად ისაუბრებთ ქალბატონ ლალი მოგესალმები ქუთაისის მაყურებლებს ძალიან მოხარული ვარ რომ ქუთაისში ვარ მით უმეტეს რომ მე თვითონ ქუთაისელი გახლავარ და ყოველთვის დიდი სიამოვნებით ვსტუმრობ ამ ქალაქს დღეს ლივერმედი არის ჩვენი მასპინძელი რაც ძალიან სასიამოვნო იყო იმიტომ რომ ძალიან კარგი ურთიერთობა ჩამოყალიბდა იქეთი მახსენა საერთოდ მიხარია რომ აი მაისიდან დაარსდა ეს დაწესებულება იმიტომ რომ ჩამოხვიდე ქუთაისში მასპინძელიც უნდა გყავდეს და სადღაც უნდა გსტუმრობდნენ რომ შენი თავი წარმოაჩინო და ნუ რა თქმა უნდა ეს ცოტა ხუმრობით ვამბობ მაგრამ ორ მხრივად სასარგებლო უნდა იყოს ყოველთვის თანამშრომლობა რა თქმა უნდა ქუთაისში სხვა კლინიკებიც არის და ეხა ესე ვერ დავა იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი მეგობარი ძალიან ბევრი კოლეგა მაგრამ ერთ-ერთი ალბათ თვალსაჩინო კლინიკა გახლავთ ლივერმედი რამ გამოიწვია? აი ქალბატონმა ქეთიმ თქვა რომ დღეს მაინც ლივერმედის დაარსება ალბათ კონკრეტულად C-ჰეპატიტის პრობლემას უკავშირდება. ღვიძლის დაავადებები უამრავია, ინფექციური დაავადებები, არაინფექციური დაავადებები, მაგრამ ალბათ დღეს C-ჰეპატიტს პრობლემის თვალსაზრისით ვერაფერი ვერ შეეტრება. და იმანაც განაპირობა, აი ქეთიმ ძალიან კარგად ახსენა, რომ ზოგადად ძალიან მაღალი პრევალენტობაა ჩვენ ქვეყანაში C-ჰეპატიტისა. და სახელმწიფო მიზრუნა იმის თაობაზე, რომ შეექმნა და რაღაც გარკვეული მზრუნველობა პაციენტებისადმი გამოევლინათ და ეს მზრუნველობა გამოიხატება იმაში, რომ შეიქმნა C-ჰეპატიტის მკურნალობის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მდგომარეობს რაში, ახლა მე მაინც მინდა მაყურებელს უთხრა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეკავს და კითხულობს, რომ რაში მდგომარეობს პროგრამა არის სრულფასოვნად, სრულად უფასო, ნაწილობრივი დაფინანსება, ეს ეხება მედიკამენტს თუ ასე შემდეგ. ეს ძალიან პრაქტიკული შეკითხვებია და ამიტომ გარკვეულად ვალდებულიც ვარ რომ განმარტო, რომ გამოკვლევები სამწუხაროდ ფასიანია და პაციენტი მისი ჯიბიდან იხდის ამ თანხას, მაგრამ თავარ მედიკამენტზე, რომელიც გახლავთ ინტერფერონი და დღეს მაინც სადღეისოდ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მედიკამენტი C-ჰეპატიტთან საბრძოლოდ, აი გაიზარდა ამ მედიკამენტის ხელმისაწვდომობა. კონკრეტულად მისი ფასი
პროგრამაში დარეგისტრირებული პაციენტებისთვის შემცირებული არის 60%. რაც აი დამერწმუნეთ და უკვე ალბათ ბევრია ინფორმირებული, რომ ძალიან დიდი შეღავათია ზოგადად პაციენტებისთვის. შეიძლება სრულფასოვნად ამ პროგრამამ ვერ მოიცვას ყველა, იმიტომ რომ თანხა მაინც ძვირი გამოდის, მაგრამ გაცილებით შეღავათია დამერწმუნეთ იმასთან შედარებით, ვიდრე ეს პროგრამა არსებობდა. პროგრამის დაწყებასთან დაკავშირებით C ჰეპატიტით პაციენტების მომართვიანობა ძალიან გაიზარდა. ყველგან გაიზარდა. თბილისში გაიზარდა და დამერწმუნეთ, რომ თბილის საჭიროება გაუხდა იმისი, რომ რაიონებშიც იყოს საკმაოდ კარგად გამართული კლინიკა, იმიტომ რომ C ჰეპატიტის მკურნალობა არ შემოიფარგლება პაციენტის ერთი ვიზიტით ექიმთან. ეს ქრონიკული მდგომარეობა, მკურნალობა ხანგრძლივია. პაციენტს სჭირდება ექიმთან მუდმივი ვიზიტები, კონტროლი, სერიოზული გამოკვლევები და ასე შემდეგ და როცა ესეთ შემთხვევაში, განსაკუთრებით აი პაციენტი, რომელიც რეგიონიდან მოგმართავს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში იმერეთის რეგიონიდან. იმერეთშიც გჭირდება და ამ რეგიონშიც ისეთი კლინიკა, რომელიც შენ შეიძლება მიიღო გადაწყვეტილება, ვთქვათ, დაიწყო პაციენტთან მკურნალობა, მაგრამ მონიტორინგისთვის აუცილებლად გჭირდება ძალიან საიმედო პარტნიორი და ესეთ შემთხვევაში აი სწორედ კლინიკა ლივერმედი ძალიან ჩვენ თვითონ კლინიკა ჰეპას ძალიან საიმედო პარტნიორად მოგვევლინა. შეიძლება ვთქვათ რაღაც გარკვეულ შემთხვევაში იქეთი მახსენა ხშირად სადაო პაციენტებია. სადაო პაციენტი პირდაპირ მნიშვნელობით დავას არ ნიშნავს. ეს ნიშნავს იმას, რომ ხშირად ძალიან რთულია გადაწყვეტილების მიღება. დანიშნო მკურნალობა, არ დანიშნო, იმიტომ რომ მედიკამენტი რთულია და ვისაც ერთხელ მაინც ამ მედიკამენტთან შეხება ქონია, ინტერფერონი მაქვს ხედველობაში, ალბათ ეს იცის. ამიტომ ბევრი უკუჩვენება აქვს, ბევრი გვერდითი ეფექტები აქვს. ხშირად პაციენტის მდგომარეობა ღვიძლის მხრივ იმდენად შორს არის წასული, რომ უკვე ვეღარ ნიშნავ ინტერფერონს. ან ისეთი მდგომარეობა არის, რომ შეიძლება დანიშნო, მაგრამ ძალიან დიდი სიფრთხილით. ანუ ძალიან მჭიდრო მონიტორინგი ჭირდება. თითქმის ყოველდღიური თუ არა, ყოველკვირეული ვიზიტი ჭირდება და აი ამას ჭირდება საიმედო დასაყრდენი და საიმედო პარტნიორი რეგიონში და ერთ-ერთი საიმედო დასაყრდენი ჩვენთვის არის ჰეპა. მართალია, ვთქვათ, ჩვენს გარკვეულ კონსულტაციებს უწევთ ალბათ, ახლა ქეთი მაგნიშნა, რომ ეს მდგომარეობს სატელეფონო კონსულტაციები, ხშირად არის, ვთქვათ, პაციენტის, ხშირად ვთქვათ, აი ვერ მიიღებ გადაწყვეტილებას და ვთქვათ, შეიძლება უმჯობესი იყოს თბილისში პაციენტის, მაგრამ თბილისში ზუსტად იცის პაციენტმა, ვისთან მივიდეს, რომელ კლინიკაში მივიდეს, უფრო კომფორტულია პაციენტისთვის, ესეთი ვიდრე ვთქვათ, აი ძალიან უცნობ გარემოში და თვითონ ეძებდეს, ვთქვათ, ამას. ასევე იქიდან განხორციელებული და დღევანდელი აქციაც, რაც, ესე ვთქვათ, აქცია ალბათ ცოტა ისეთი სიტყვა, ალბათ რაღაც ამას სისტემატიური ხასიათი ექნება. ჩამოსვლა ჩვენი, აი მე და ბატონი ლევანი ჩამოვედით, ძირითადად კლინიკური გასინჯვები ვაწარმოემე. აქ იყო ძალიან საინტერესო პაციენტები, რთული პაციენტები. ისინი, ვინც თქვათ, აი რაღაც ამ კონკრეტული პრობლემის წინაშე დგანან და ბევრი კითხვა აქვთ, თქვათ, ესე ერთი ვიზიტით ვეღებულობ გადაწყვეტილებას, ვერც ჩვენ და ვერც მით უმეტეს ლივერმედში და აი ამ პაციენტებთან მქონდა ძირითადად კონსულტაციები. ძალიან ისეთი საინტერესო იყო. ალბათ არ ვიცი მე რამდენადაც ვიცი პაციენტებიც კმაყოფილი იყვნენ, იმიტომ რომ მაინც მეტნაკლებად მიიღეს იმ შეკითხვებზე პასუხი, რაც მათ წინაშე იდგა და დამერწმუნეთ, რომ ახლა ძალიან ერთ-ერთი პრობლემური დაავადება გახლავთ და მისი სწორი წარმართვა, სწორი მონიტორინგი, სწორი მენეჯმენტი ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ალბათ თითოეული პაციენტისთვის, კაპიტონალი და ტელემაყურებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ანონიმურობა, რომელიც მე როგორც ვიცი, დაცულია თქვენს ორგანიზაციაში და თუ შეიძლება განმარტოთ, იმიტომ რომ ბევრიერიდება მოსვლას, გამოჩენას, მართალია ეს არ არის სტიგმა, მაგრამ მაინც ურჩევნიათ, რომ ამის შესახებ ხანდახან ახლობლებმაც კი არ იცოდნენ. არის თუ არა ასეთ შემთხვევები? არის შემთხვევები, მაგრამ ერთეული, იმიტომ რომ ის იმდენად ღიაა უკვე და იმდენად მრავლობითია ეს პრობლემა და ქვეყნის მასშტაბით არის გავრცელებული თითქმის ანონიმურობაზე ზედმეტი ალაპარაკი, თუმცა აბსოლუტური არაფერი არ არის. განსაკუთრებით ბავშვების შემთხვევაში მე ერთხელაც თქვენთან აღვნიშნე, იყო ასეთი შემთხვევები და რა თქმა უნდა ანონიმურობაზე ზედმეტი ალაპარაკი გარანტირებული აბსოლუტურად, ვისაც ეს პრობლემა აქვს, რასაკვირველია. დაცულია. ისე მინდა ვთქვა, რომ აი C ჰეპატიტთან დაკავშირებით სტიგმა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ამა თუ ინფექციის მიმართ, მაგრამ
უფრო ნაკლებად არის საქართველოში. ხა ჩვენ ხშირად გვიწევს ამ პრობლემასთან და ძალიან მრავალწლიანი გამოცდილება, ვთქვათ, ჰეპატიტით და ბ ჰეპატიტის პაციენტებთან უფრო ნაკლებად არის და მით უმეტეს როცა სახელმწიფო პროგრამა შეიქმნა, ამან აი ძალიან მასიური ხასიათი მიიღო და გარკვეულად მე მაინც ვთვლი რომ სტიგმა მეტნაკლებად უკანა პლანზე გადაიწია, მაგრამ კლინიკას ამას არ აქვს მნიშვნელობა, ვთქვათ, ანუ კლინიკა ვალდებულია, რომ ანონიმურად, ანუ კლინიკიდან არ უნდა გავრცელდეს ეს ინფორმაცია. პაციენტმა რა თქმა უნდა, მას უფლება აქვს, რომ ვისაც უნდა იცოდეს, მაგრამ კლინიკიდან როგორც წესი ეს ინფორმაცია არ უნდა ვრცელდებოდეს და მე რამდენადაც ვიცი არც ლივერმედი და ჩვენს კლინიკაზე და ზოგადად საუბრობ იმ კლინიკებზე, ვისთანაც შეხება მაქვს. ეს ინფორმაცია ესე ფართოდ არ არის გავრცელებული. გასაგებია. როდესაც ამა თუ იმ დაავადებაზე ვსაუბრობთ, ბუნებრივია, საიდან მოდის ეს დაავადება, ჩნდება ეს კითხვა და ძალიან მინდა დღევანდელი გადაცემა ასევე იყოს გამაფრთხილებელი რაღაც რჩევის მიმცემი, ახლად დაოჯახებული, ახლად შექმნილი ოჯახებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ადამიანები აღმოაჩენენ ხოლმე ამ დაავადებას და არც იციან არიან თუ არა დაავადებულები, მით უმეტეს ფეხმძიმეები მყავს ხედველობაში და რას ურჩევდით, ქალბატონო დიანა, თუ შეიძლება რას ურჩევდით ახლად შექმნილი ოჯახის წევრებს, დროულად მიმართვიანობას, ზოგადად შეიძლება არც იყვნენ ინფორმირებულები, რომ არიან დაავადებულები, მაგრამ ურჩევთ თუ არა რომ მივიდნენ ექიმთან, გააჩაატარონ გამოკვლევები, მით უმეტეს, როდესაც სახელმწიფოს მხრიდან რაღაც შეღავათები და საკმაოდ სერიოზული შეღავათები უკვე კეთდება. მოკლედ უნდა ვთქვათ, მაშინ ამ დაავადების გადაცემის გზა ძირითადად არის ინტრავენური სისხლის საშუალებით ხდება გადაცემა, ასევე გადაცემის გზა არის სქესობრივი გზაც. ამიტომ, როდესაც არის, ვთქვათ, რადგან კითხვა მოიცავს ამას, რომ რამდენად ვურჩევთ, როდესაც ინფიცირებული არის მეუღლე და ოჯახში გამოკვლევას მეორე ნახევარს, უნდა შევეხოთ მაინც გადაცემა C ჰეპატიტის შემთხვევაში როგორ ხდება, B ჰეპატიტის შემთხვევაში. B ჰეპატიტის შემთხვევაში გადაცემა ხდება სქესობრივი გზით ძალიან მაღალ პროცენტში, ამიტომაც B ჰეპატიტით ინფიცირებული მამაკაცი, როდესაც არის, ან თუნდაც ქალბატონი, ამ შემთხვევაში აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, მოხდეს მისი მეუღლის გამოკვლევა. C ჰეპატიტის შემთხვევაში გადაცემის შესაძლებლობა პროცენტულად არის უფრო ნაკლები, თუმცა ამ შემთხვევაშიც აუცილებელი არის მოხდეს გამოკვლევა მეუღლის და მოხდეს, რა თქმა უნდა, დროული დიაგნოსტიკა, სრულყოფილი დიაგნოსტიკა და შესაბამისი მკურნალობა იყოს შეთავაზებული პაციენტისთვის. რა თქმა უნდა, დროულად უნდა მოხდეს რისკის ჯგუფის მქონე პაციენტების გამოკვლევა. რისკის ჯგუფის პაციენტები ძირითადად მაინც უფრო ინტრავენური ნარკოტიკის მომხმარებელი პაციენტები არის, რომელთა დროული გამოკვლევის შემთხვევაში, სრულყოფილი გამოკვლევის შემთხვევაში შესაძლებელი არის მოხდეს დროული მკურნალობა, ინტერფერონული თერაპია, მით უმეტეს ასეთი შეღავათიანი სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსებული პროგრამა, როდესაც არის. რა თქმა უნდა, ვურჩევთ ოჯახში, ოჯახური წყვილის შემთხვევაში მეუღლეც იყოს გამოკვლეული და იყოს, რა თქმა უნდა, შესაბამისი კონსულტაცია გავლილი ექიმთან, ჭირდებათ თუ არ ჭირდებათ ამ ეტაპზე მკურნალობა. ანუ ესეც ჩვენ მოვახერხეთ ქალბატონი დარეჯანის ჩაწერა და მე ახლა მინდა ვთხოვე ოპერატორს, რომ ინტერვიუ ვანახოთ ჩვენს ტელემაყურებელს, სადაც ქალბატონი დარეჯანი რჩევებს აძლევს ახლად შექმნილ ოჯახებს და არა მხოლოდ. ვინაიდან C ჰეპატიტი დღესდღეობით ძალიან გავრცელებული არის და ზოგიერთი პაციენტები გებულობენ სრულიად შემთხვევით, როდესაც მიდიან მაგალითად ოპერაციულ ჩარევაზე და სულ სხვა დიაგნოზით მიმართავენ ექიმს და ოპერაციის წინ ან ფეხმძიმობის დროს ახალგაზრდა გოგონებს სრულიად შემთხვევით შეიძლება აღმოაჩნდეთ ჰეპატიტი C. ვინაიდან ეს არის ისეთი მალული და ფარული ინფექცია, აუცილებელი არის რომ პაციენტმა ადამიანი როდესაც იგრძნობს უკვე საერთო სისუსტეს, რომ იგრძნობს პირველ რიგში უნდა გამოიკვლიოს ღვიძლის ფუნქციები, ღვიძლის ფუნქციებიდან გამომდინარე შემდეგ აუცილებლად ვირუსული ჰეპატიტები, როგორც B, ისე C.
ღვიძლი ისეთი ორგანია, რომელიც შიდაც ნერვული დაბოლოებები არ არის. ამიტომ მტკივნეულობა ღვიძლის არ შეიძლება მოხდეს, აი, როდესაც უკვე ღრმად შეტოპილი პროცესი არის და მთლიანი ორგანიზმი არის უკვე დაავადებული, იმაშინ აღმოჩნდება, რომ თურმე ღვიძლის დაავადება არის, ან არის ცეროზი, ან არის ჰეპატოცელულური კარცინომა, რომელიც შედეგი, ბოლო შედეგი C ჰეპატიტის არის ღვიძლის ცეროზის და ჰეპატოცელულური კარცინომა. და კიდე ძალიან აქტუალურია, როდესაც ახალგაზრდები ქორწინდებიან, რომ იყვნენ გამოკვლეული, როგორც გოგონა, ისე ბიჭი. აუცილებლად დიაგნოსტიკური ცენტრში არ აქვს მნიშვნელობა, დღეს ყველგან ჩვენი კლინიკა ერთ-ერთი არის, სადაც შეიძლება გამოიყენოს ღვიძლი უმაღლეს დონეზე, როგორც ვირუსული ჰეპატიტების მხრივ და ყველა ღვიძლის დაავადებების მხრივ. ამიტომ რომ ავიცილოთ ის ფეხმძიმობა, როდესაც დაფეხმძიმდება, მე მიმართავს ექიმს და აღმოჩნდება უკვე ძალიან რთულ სიტუაციაში. C ჰეპატიტი ხო სქესობრივი გზით არ არის გადამდები, მაგრამ რაღაცა 1-2% შესაძლებელია დაიშვეს და B ჰეპატიტი უფრო არის განსაკუთრებით, როდესაც არის მწვავე პროცესი. აი, იმ დროს შესაძლებელია გადავიდეს. ეს გადადის, რა თქმა უნდა, სისხლთა ინსტრუმენტით. აი, მაგალითად, სტომატოლოგიური манипуляციით. აი, ეს რომ არის რომელიც ის რეკეთებენ, ტატუირებებს რომ ეკეთებენ, აი ეს ჯგუფი რისკი ერთადერთი შეიჭრას ვირუსი, შემდეგ აი ბეზაპასნით შეიძლება გადავიდეს, ერთი სიტყვით უნდა იყოს ინდივიდუალური, პედიკიურით, მანიკიურით შესაძლებელია გადავიდეს. დიდი მადლობა და როდესაც დედებზე ვსაუბრობთ, ოჯახზე ვსაუბრობთ, უნებრივ ეკჩნდება კითხვა, თუ კი არის ფეხმძიმედ დედა და ის არის დაავადებული C ჰეპატიტით, ამ შემთხვევაში გადადის თუ არა შვილზე და არის თუ არა საშიშროება იმისა, რომ შვილიც იქნება იმავე დაავადებით ინფიცირებული. ქალბატონ დიანა, და თუ კი დიახ და ამ კითხვაზე არის პასუხი კი, მაშინ როგორ ვიქცევით? დიახ, C ჰეპატიტის შემთხვევაში გადაცემის შესაძლებლობა დედიდან შვილზე ვერტიკალური გადაცემის შესაძლებლობა არის დაბალ პროცენტში, 1-დან 3%-მდე, თუმცა იმისათვის რომ გავიგოთ, ამ შემთხვევაში ბავშვის დაბადებისთანავე, თუ კი გვინდა გავიგოთ, გადაცემული არის თუ არა დედიდან შვილზე ინფექცია, თავიდანვე შეგვიძლია ბავშვთან გავაკეთოთ სისხლის მოლეკულური ამ C ჰეპატიტის გამოკვლევა მოლეკულურ დონეზე, რასაც ვეძახით PCR-ს, ანუ ჯაჭვური პოლიმერიზაციის რეაქციას და ამ შემთხვევაში თუ არ არის გადაცემული, აღნიშნული რეაქცია იქნება უარყოფითი. გადაცემის შემთხვევაში იქნება დადებითი. ასევე შესაძლებელია გავაკეთოთ ანტისხეულები, რომელიც უნდა განისაზღვროს ბავშვის სისხლის, თუმცა დედის დაავადების შემთხვევაში ანტისხეულები გადადის დედიდან ბავშვს, შეიძლება იყოს ბავშვი არ იყოს ინფიცირებული, თუმცა ანტისხეულები მაინც აღმოჩნდეს დადებითი გარკვეული პერიოდის განმავლობაში. თუ კი ვერ ვაკეთებთ ძვირიან გამოკვლევას, მოლეკულურ გამოკვლევას, ამ შემთხვევაში ბავშვი სასურველია გამოკვლეული იქნას 1 წლის წინახევის შემდგომ დაბადებიდან, რათა ვიცოდეთ უფრო ზუსტი პასუხი, ინფიცირებულია თუ არ არის ინფიცირებული C ჰეპატიტით, რადგან 1 წელიწადნახევარს შესაძლებელი არის ანტისხეულები იყოს დედიდან გადაცემული და ბავშვთან აღმოჩნდეს დადებითი, ცრუ დადებითი, ანუ ეს იყოს დედიდან გადაცემული ანტისხეულების ხარჯზე. ამიტომ უპირველია რომ ბავშვი იყოს მოგვიანებით ანტისხეულებზე გამოკვლეული და თუ კი ვთქვათ, მშობელი ვერ იცდის ამდენი ხნის განმავლობაში დაინტერესებს ზუსტად არის თუ არა ინფიცირებული ბავშვი, მაშინ უნდა მოხდეს მოლეკულურ დონეზე გამოკვლევა C ჰეპატიტის. კარგით, გამოკვლევა ხდება წინახევის ასაკში, ბავშვის მოევლება თუ არა ამ პრობლემას?
და რამდენად მოეპება? ну ახლა თუ ინფიცირებული არის ეს რა თქმა უნდა დამოკიდებული არის რა სიმძიმით მიდის ბავშვთან დაავადება რა თქმა უნდა თუ კი ეს შესაძლებელი არის მიდიოდეს შედარებით უფრო საერთოდ ბავშვებში შედარებით უფრო მძიმე მიმდინარეობა არის დამახასიათებელი როდესაც თანდაყოლილი ქრონიკული C-ჰეპატიტი არის გამოკვლევის საფუძველზე ინტერფერონოთერაპიის ალბათ ლალიც უფრო დაწვრილებით იტყვის ვერ ვიწყებთ ბავშვებთან ტრანსპლანტზე ვერ ვიწყებთ ინტერფერონოთერაპიას. Ну ბავშვი უნდა იყოს მათვალყურეობის ქვეშ, რა თქმა უნდა, იქ უნდა გაკონტროლდეს პერიოდულად ღვიძლის ფუნქციები და თუ კი ეხოსკოპიური კვლევა იქნება ეს, თუ კი საჭირო იქნება ფიბროლასტოგრაფია და ასევე სხვა მაჩვენებლები, რითაც ღვიძლის მდგომარეობის შეფასება ხდება წლების განმავლობაში. ანტივირუსულ მკურნალობაზე ბავშვების გადაყვანა შეუძლებელი არის. ანუ უნდა იყოს ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ, თუ კი არის ქრონიკული C-ჰეპატიტის პრობლემა. შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა არის ქალბატონმა დიანამ ძალიან კარგად აღნიშნა მე B-ჰეპატიტთან დაკავშირებით ვიტყვი იმიტომ რომ B-ჰეპატიტის პრევენცია შესაძლებელია ანუ თავიდან აცილება რა მაქვს ხედელობაში დედიდან შვილზე B-ჰეპატიტის ვირუსის გადაცემის პრევენცია მაქვს ხედელობაში ორსულობის პერიოდში ანუ თუ დედა არის B-ჰეპატიტის ვირუსით ინფიცირებული რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მაქსიმალურად ექიმმა სწორი რეკომენდაციები მიაწოდოს ორსულს, რომ ბავშვი არ დაიბადოს ინფიცირებული. აქ ძალიან ზუსტი მითითებები არის სახელმძღვანელოს ანუ გაიდლაინის მიხედვით და ეს ინფექციონისტებმა, ანუ ამ დარგში მომუშავე სპეციალისტებმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ. ქალბატონო დიანამ ძალიან სწორად თქვა, რომ ზოგადად ინფიცირების რისკი მაღალი არ არის. მაგრამ ინფიცირების რისკი B-ჰეპატიტის ვირუსზე ვლაპარაკობ ამ ეტაპზე იზრდება მესამე ტრიმესტრში, როცა პლაცენტა იწყებს გაფაშრებას. ეს გინეკოლოგებისთვის ძალიან გასაგები მომენტია. ამიტომ ზუსტად არის მითითებები, რომ მესამე ტრიმესტრში უნდა მოხდეს იმის ნახვა, თუ რა რაოდენობით აქვს დედას ვირუსი, თუ ვირუსი რაღაცაზე მაღალია და ეს ციფრი ცნობილია, მაშინ იწყება ორსულობის პერიოდში, ან ორსულობა მაქვს ხედელობაში მესამე ტრიმესტრში პროფილაქტიკური ანტივირუსული მკურნალობა სპეციფიკური მედიკამენტით. ეს მედიკამენტი არ ემსახურება დედის მკურნალობას. ეს მედიკამენტი ემსახურება იმას, რომ ბავშვი არ დაინფიცირდეს. კერძოდ ვირუსი დადის არაგანსაზღვრებ დონემდე სისხლში და შესაბამისად ბავშვის ინფიცირების რისკიც მინიმუმამდე და პრაქტიკულად ნოლამდე მცირდება. შემდეგი რეკომენდაცია გახლავთ დაბადებისთანავე ბავშვის პასიურ აქტიური იმუნიზაცია. პასიური იმუნიზაცია სპეციფიკური იმუნოგლობულინით და ექიმებმა და ამ დარგში მომუშავე სპეციალისტებმა ეს იციან და აქტიური იმუნიზაცია სპეციფიკური ვაქცინით. თუ ეს სამი პუნქტი იქნება განხორციელებული, ანუ დედის არა პროფილაქტიკური მკურნალობა მესამე ტრიმესტრში, დაბადებისთანავე პასიურ აქტიური იმუნიზაცია, დამიჯერეთ, რომ ბავშვის ინფიცირების პროცენტი შეგვიძლია დავიყვანოთ 0%-მდე. რაც შეეხება C-ჰეპატიტს, აქ ქალბატონმა დიანამ მით უმეტეს ფართოდ თქვა, მაგრამ ვიტყვი იმას, რომ სამწუხაროდ ორსულობის პერიოდში ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. იმიტომ რომ ორსულობის პერიოდში არ არის მედიკამენტი, რომელსაც დავნიშნავთ და იმას გავაკეთებთ, რასაც B-ჰეპატიტის შემთხვევაში. უბრალოდ აქ ველოდებით, ორსული იმყოფება გინეკოლოგის და ინფექციონისტის ზედამხედველობის ქვეშ და მაგრამ ერთი მეორე მომენტიც არის, რომ თვითონ C-ჰეპატიტის ვირუსის გადაცემის პროცენტი გაცილებით დაბალია და ძალიან დაბალი არის ზოგადად. ანუ ბავშვის დაინფიცირების რისკი ძალიან დაბალია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ანუ 0 არ არის, შეიძლება ბავშვი დაიბადოს თანდაყოლილი C-ჰეპატიტით, თუ ეს მოხდება და ძალიან კარგად თქვა დიანამ, როგორ უნდა გავარკვიოთ ბავშვი ინფიცირებულია თუ არ არის ინფიცირებული, ანუ ბავშვი პასიურად გადმოყვა დედიდან ანტისხეულები თუ ნამდვილად ინფიცირებულია. ეს გარკვევადია, ეს სპეციფიკური საკითხებია და ამას სპეციალისტები გაარკვევენ. თუ არ არის ბავშვი ინფიცირებული, ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ინფიცირებულია, შემდეგ უკვე ინფექციონისტის ზედამხედველობის ქვეშ იქნება ბავშვი და ინფექციონისტებმა იციან უკვე რა უნდა გააკეთონ, ანუ მონიტორინგი როგორ უნდა წარმართონ ბავშვებში ამ ინფექციის.
გასაგებია და როდესაც ჩვენ აი პრობლემის მოგვარებაზე ვსაუბრობთ, მე ძალიან მინდა რომ თქვენ დაანონსოთ მისამართი კლინიკისა, სადაც ხდება აი ამ პრობლემის აღმოფხვრა. თუ შეიძლება გავუტანოთ კეთი მე ქუთაისში ლივერმედი მაქვს მხედველობაში, რაც შეეხება დიახ. კლინიკა ლივერმედი მდებარეობს ქალაქ ქუთაისში, თამარ მეფის 26 ნომერში. თამარ მეფის 26 ნომერში. ასევე ძალიან საინტერესოა ალკოჰოლის ჭარბი მიღების შემდგომ ძალიან ხშირად ხდება C ჰეპატიტის გამწვავება. აი რას ვურჩევთ ამ შემთხვევაში ასეთი ტიპის ადამიანებს, რომლებიც მოჭარბებულად იღებენ ალკოჰოლს და როგორ შეიძლება ამ პრობლემას გავუკვირდეთ. ეხლა ბევრი ვისაუბრეთ კაპიტონ დარეჯანს უსმენდი მე ძალიან ზუსტად და რამდენიმე მომენტი აღნიშნა და მე უბრალოდ დავამატებ რომ C ჰეპატიტი, რადგან C ჰეპატიტზე მაინც რაღაც დღევანდელი თემა C ჰეპატიტია და უფრო ფართედ ალბათ ამაზე უნდა ვისაუბროთ რომ ცუდი დაავადებაა იმ თვალსაზრისით რომ ძალიან დიდხან პაციენტს არაფერი არ აწუხებს. და ვერ წარმოიდგენს პაციენტი რომ უნდა მივიდეს ექიმთან და ჩაიტაროს გამოკვლევა. ანუ თვითონ მიმდინარეობა აქვს ძალიან გაჭიანურებული, ხანგრძლივი და უსიმპტომო. აი C ჰეპატიტისთვის მაგალითად 10 წელი, 15 წელი, 20 წელი შეიძლება არაფერი არ იყოს, ანუ 20 წელი შეიძლება ვირუსის მტარებელი იყოს პაციენტი და ღვიძლი არ იყოს, თქვათ, საგრძნობლად დაზიანებული. რამდენიმე ფაქტორი არსებობს, რომელიც აჩქარებს დაავადების მიმდინარეობას. ამ ჩამონათვალში არის პირველი ალკოჰოლი. კი ბატონო, ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ, რეკლამაზე გვიწევს გასვლა და რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით. მე გახლავართ ენტენორმი. ისეთ წესრიგს დავამყარებ თქვენს კუჭნაწლავში, გაგიკვირდებათ. ყველა უსიამოვნო სიმპტომს ხომ მოგიხსნით და გავიწყებთ ყაბზობას და დიარეას. შეუძლია მომაკითხოს დიდმა, პატარამ, ორსულმა, მეძუძურმა, მაშასე. გამომიყენეთ და კმაყოფილი დარჩებით. მუდამ თქვენი ენტენორმი. ენტენორმი. ნაწლავური ფლორის მარეგულირებელი საშუალება. მე ვარ თამარ ბიტარაშვილი მცხეთიდან, ტექნობუმის მაღაზიაში გავაკეთე შენაძენი და მოვიგე ეს საოცნებო ავტომობილი. ყველას გირჩევთ რომ მიიღოთ მონაწილეობა გრანდიოზულ გათამაშებაში, რათა თქვენც აღმოჩნდეთ შემდეგი იღვიან და მოიგოთ ეს საოცნებო ავტომობილი. შენც მოიგე ტექნობუმში. გაწუხებთ ტკივილი გულის არეში, გულის ცემის აჩქარება, სტრესი, რამდენი პრეპარატი უნდა მიიღოთ ერთდროულად ამ სიმპტომების მოსახსნელად? 1, 2 თუ 3. თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ერთი კომბინირებული პრეპარატი, კორსიზი. კორსიზის ტაბლეტები სწრაფად მოგიხსნით ნერვოზული ხასიათის ტკივილს გულის არეში, აჩქარებულ გულის ცემას, გაგათავისუფლებს სტრესისა და ნერვული დაძაბულობისგან. კორსიზი სწრაფად დაუბრუნებს თქვენს გულს სიმშვიდეს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სიახლე რიკო კრედიტში სალომბარდო სესხები 1.5%, ხოლო იპოთეკა 2%. რიკო კრედიტი. სარეცხი მანქანა, ვირპული, ფასი 699 ლარი. ნუ გადაიხდი ზედმეტს. ტექნობუმი. გაციება. სურდო. მაღალი ტემპერატურა, თავის ტკივილი. სახსრების ტკივილი. აირჩიეთ ეფექტი თქვენთვის სასურველი ფორმით. ეფექტი. დაგეხმარებათ წელიწადის ნებისმიერ დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ეგებები რეკომენდაციები. ჩვენ კოპირდაპირ ეთერში ვართ და ჩვენ ვსაუბრობდით ჭარბი რაოდენობით როდესაც იღებს ადამიანი ალკოჰოლს, აი ამ შემთხვევაში რა ხდება? აქ რეკლამის დროს შევწყვიტეთ იქ რომ მე ვამბობდი რომ C ჰეპატიტი ნელა პროგრესირებადი დაავადება, ეს მისი ბუნებაა, მაგრამ ძალიან უცვლის ბუნებას C ვირუსს, ანუ C ჰეპატიტის გამომწვევ ვირუსს ალკოჰოლი.
არის სხვა რისკ ფაქტორებიც, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია ვთქვათ ალკოჰოლის სპეციალური გათვლებიც არის, ვთქვათ, აი რა რაოდენობით ღებულობს პაციენტი და ამ რაოდენობით მიიღება რაღაც გარკვეულ პერიოდში ამდენიც შეიძლება შეუმციროს პაციენტის სიცოცხლის გაგრძელება, ამაზე არ მინდა, იმიტომ რომ ეს სხვადასხვაა ეს მიდგომები. უბრალოდ მინდა რომ კიდევ ერთხელ გავიმეორო, მოსახლეობა მშვენივრად იცის და ძალიან კარგად იცის, აი პაციენტი როცა ზის და ესაუბრები ძალიან კარგად იცის, მან რომ აი ალკოჰოლი თვითონვე ვთქვათ გეუბნებათ, რომ იცით აი ექიმო, აი ალკოჰოლს ღებულობდი რაღაც გარკვეული რაოდენობით დატვირთვით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ პირველი რჩევა არის, რომ ალკოჰოლი 0. ანუ რეკომენდაცია. ალკოჰოლი სანამ ამ რეკომენდაციას გაცემს კაპიტან ლალი და სანამ პაციენტი მიხვდება რომ ალკოჰოლი 0 და აქედან გამომდინარე აქვს მას რაღაც პრობლემები, სიმპტომები აუცილებლად ექნება, ხო? რა სიმპტომებს მიაქციონ ყურადღება? იცით რა, ძალიან ღარიბია სიმპტომებით, C ჰეპატიტი, ძალიან დიდხან აბსოლუტურად არაფერი არ არის, მაგრამ კაპიტან დარეჯანსაც უსმენდი მე ძალიან ყურადღებით და თქვა სხვათა შორის აი ესეთი მომენტი, რომ ადვილად დაღლა და დღეს აი ეს სიმპტომი ადვილად დაღლა ითვლება C ჰეპატიტის კარდინალურ ნიშნად. მაგრამ ძალიან კარგად უნდა გავაკეთოთ დიფერენცირება რა დაღლაზეა საერთოდ საუბარი თუ ადამიანი რაღაცა მძიმე ფიზიკურ შრომას ასრულებს, რა თქმა უნდა დღის ბოლოს დაღლილია, მაგრამ და დაღლა საერთოდ ზოგადად ძალიან ბევრი დაავადების სიმპტომი გახლავთ. თუ აი დილიდანვე დაღლილი იღვიძებს პაციენტი და რაიმე სხვა მიზეზი კონკრეტული არ არსებობს ამისა, მაინც სასურველია რომ გაამაღლა. რა თქმა უნდა, ეს არ არის ის სიმპტომი, რომლითაც დასვავთ C ჰეპატიტის დიაგნოზს და საერთოდ იმასაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ C ჰეპატიტი გახლავთ ცალსახად ლაბორატორიულად სადიაგნოსტიკო დაავადება. არ არსებობს კლინიკური სიმპტომები, აი მწვავე სტადიაზეც კი სიყვითლე როცაა გამოხატული და ძალიან ბევრი ინტოქსიკაცია და ასე შემდეგ. შეიძლება ეჭვი მივიტანოთ, თქვათ, ვირუსულ ჰეპატიტზე, მაგრამ დიაგნოზი C ჰეპატიტი ეს გახლავთ ცალსახად ლაბორატორიულად სადიაგნოსტიკო დაავადება. თუ სისხლში არ აღმოჩნდა C ჰეპატიტის საწინააღმდეგო ანტისხეულები, ნუ აქ ნიუანსები შეიძლება იყოს და კოლეგები არიან და მიხვდებიან, რასაც გულისხმობ, ისე C ჰეპატიტის დიაგნოზი არ ისმება. ნუ შემდგომი მერე მოდის გაღრმავებული კვლევები, აი კანტონიკეთი ახსენა რამდენჯერმე, იქ მაღალტექნოლოგიური მეთოდებია უშუალოდ ვირუსის ნახვა, ვირუსის გენოტიპის, ეს უკვე სხვადასხვა სტადიაზე სხვადასხვა მდგომარეობის დიაგნოზი გახლავთ. ცალკე არსებობს დაავადების სიმძიმის შესაფასებელი მეთოდები, ვირუსის გენეტიკური ტიპის დადგენა, ანუ C ჰეპატიტის ვირუსი არ არის ყველა ერთნაირი. სხვადასხვა ადამიანებს სხვადასხვა გენოტიპი. მოგეთ ყველაფრის შეფასება შესაძლებელია, მაგრამ დიაგნოზი ისმევა. რითი ძალიან უბრალოდ ამას მინდა კიდე ხაზი გაუსვა, რომ ეს არის ძალიან იაფიანი ტესტი, მისაწვდომი და ყველას შეუძლია მივიდეს სპეციფიკურ დაწესებულებაში და ჩაიტაროს ეს ტესტირება. ანუ ვირუსის საწინააღმდეგო ანტისხეულების დაფიქსირება, რითაც ზოგადად იწყება დიაგნოზი C ჰეპატიტის. ამის შემდგომ უკვე ექიმი აძლევს რეკომენდაციას თუ რა გამოკვლევები ჩაიტაროს და ნელ-ნელა წავიდეთ მკურნალობისკენ, რასაც ქვია სპეციფიკური ანტივირუსული მკურნალობა. აი დღეს დასაწყისში ვისაუბრებთ ინტერფერონოთერაპიაზე, ახლა ძალიან ბევრი სიახლეებია და მოკლედ აი ესე, მაგრამ ის რომ ექიმთან მივიდეს პაციენტი და გაიგოს აქვს თუ არა C ჰეპატიტი, ეს ძალიან მარტივია და დამეხმარებით რომ საკმაოდ იაფი. ამაზე იაფი ალბათ კი ბატონო, მოდით სიახლეების შესახებ ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. კაპიტან კეთი, სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში C ჰეპატიტის პრობლემა ძალიან დიდი ხნის მანძილზე იდგა. დღეს რა მდგომარეობა გვაქვს? სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში C ჰეპატიტის სამკურნალო პროგრამა საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს. ახლა ჩართულობა ყოველ თვეში იზრდება მსჯავრდებულებისა. ისინი აბსოლუტურად თანაბარ პირობებში იმყოფებიან და ინფორმირებულები იყვნენ აი ამ მკურნალობის შესახებ, თუ რა სახის და რა ტიპის სამედიცინო სერვისები იქნებოდა შეთავაზებული მათთან, იცოდნენ ამის შესახებ. მინდა აღნიშნო, რომ ამ პაციენტების მართვა აბსოლუტურად თბილისიდან მიმდინარეობს.
თუ კი რაიმე კორექციას დოზისაც ითვალისწინებს გვერდითი ეფექტები მკურნალობის დროს, აი დირექტივები თბილისიდან მოდის. მონიტორინგს კი ჩვენ ვაწარმოებთ, კლინიკურ მონაცემებს ჩვენ ვიღებთ და მუდმივ ყოველდღიურ სატელეფონო კავშირი გვაქვს თბილისის სპეციალისტებთან, ისე რომ ყოველდღიურად ვახდენთ მათ აღრიცხვიანობას და მინდა აღნიშნო, რომ მესამე თვეზე, ანუ 12 ინექციის შემდეგ ხდება ვირუსული დატვირთვის კვლევა და თითქმის, აბსოლუტურად ვერ ვიტყვი ახლა ნამდვილად, თითქმის ყველგან დადებითი შედეგი გვაქვს. ძალიან მაღალი პროცენტი არის და კარგი შედეგი. დიახ, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ წარმატებით მიმდინარეობს მკურნალობა ყველა მსჯავრდებულში და ეს ძალიან დიდი მიღწევა იმით, რომ უდიდეს პრობლემას იცელებენ თავიდან. გასაგებია. ჩვენ დღეს დღევანდელ გადაცემაში ლივერმედის შესახებ ამომწურავად ვერ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამისთვის დრო ნამდვილად არ გვეყოფა, მაგრამ ინფორმაცია საკმაოდ მივაწოდეთ ტელემაყურებელს და ტელემაყურებელი ინფორმირებული არის ქართულ-ფრანგული ჰეპატოლოგიური კლინიკა ჰეპა ესეთი არსებობს და ძალიან კარგადაც იციან, მაგრამ მე დღეს რადგანაც ხართ თქვენ ბატონ ლევან, უნდა ვისარგებლო ამ საშუალებით და შეგეკითხოთ თუ რა ხდება ამ კლინიკაში, თუ შეიძლება რომ დიდი მადლობა კი ბატონო ქართულ-ფრანგული ერთობლივი ჰეპატოლოგიური კლინიკა დაფუძნდა 2005 წელს 5 ოქტომბერს. ამ ხნის მანძილზე არაერთ პაციენტს გაუვლია ჩვენი კლინიკაში, ანუ შეგვიძლია დავიფეხნოთ, რომ დაახლოებით 25-დან 30,000 პაციენტამდე ქონია შეხება. ყველა ის ინტელექტუალური საკუთრება, რაც კლინიკა ჰეპას გააჩნია, მისი დიაგნოსტიკური საშუალებებით, მისი ლაბორატორიული საშუალებებით, შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ დანერგილია არაერთ წამყვან მსოფლიოს კლინიკებში და ნამდვილად არ ჩამოვარდებით. შეძლებს დაგვარად მე პირადად შემიძლია მადლობა მოუხადო ქალბატონ ქეთის და მესვეურებს, რომლებმაც უფლება მოგცეს მათთან თანამშრომლობის, პარტნიორობის, ვინაიდან 2005 წლიდან არა მარტო მკურნალობის მხრივ, არამედ საკმაოდ მძიმე საინფორმაციო ვაკუუმში იმყოფება პაციენტი და ქალბატონმა ლალიმაც აღნიშნა, რომ როგორც კი გაიგებენ ინფიცირებას, ხდება საქართველოა მოგეხსენება და პირველ რიგში ახლობლების ნათესავების მოძიება, ვის აქვს აღნიშნული პრობლემა და ახლა სამეცნიერით რომ ვთქვათ, ინდივიდუალურია მიდგომა ყველა პაციენტის მიმართ და ყველა პაციენტში ეს ვირუსი ინდივიდუალურად ძიმდება, რთულდება და მისი მართვაც ინდივიდუალურად უნდა მოხდეს. მე პირადად გარკვეულწილად დავდივარ თბილისის წამყვან საავადმყოფოებში, ასევე რეგიონებში ძალიან ხშირად ჩვენი ექიმები დადიან რეგიონებში და სწავლებებს ატარებენ და ავრცელებენ ინფორმაციას, რა უნდა მოხდეს ცექ-ჰეპატიტის პრევენციასთან დაკავშირებით და ქუთაისი დღევანდელი და გუშინდელი დღის არჩევანი არ არის. ქუთაისში მოძებდა ეს სიტუაცია, ვინაიდან ქუთაისი არის ის საკვანძო ადგილი, საიდანაც სამეგრელოდან და აჭარის რეგიონებიდან პრაქტიკულად თავს იყრიდნენ პაციენტები, იქიდან გამომდინარე, რომ უამრავი პიროვნება, უამრავი პაციენტი ითხოვს შველას, ითხოვს არა მარტო ცექ-ჰეპატიტის მხრივ შველას, არამედ ითხოვს ფსიქოლოგიურ დასვენებასაც, ფსიქოლოგიურ მხარდაჭერასაც და შემიძლია თამამად თქვა, რომ ჩვენი ექიმები არა მარტო ეხმარებიან პაციენტებს მათ მკურნალობაში, არამედ ფსიქოლოგიურ მხარდაჭერასაც გასცემენ და როგორც ქალბატონმა ლალიმ აღნიშნა, ხანგრძლივი მკურნალობის პერიოდიდან გამომდინარე ძალიან ბევრ პაციენტს პრობლემა უჩნდება თბილისში ჩამოსვლის. თბილისში ჩამოსვლის იმიტომ, რომ მას ინდივიდუალურად მარტო ჩამოსვლა არ უწევს. უწევს მეგობრებთან ერთად, ნათესავებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად. ხშირად ეს მაღალტექნოლოგიური ანალიზები რამოდენიმე დღეს ითვლის, რომ პასუხს სისხლის ანალიზს რო აიღებს, რამოდენიმე დღე უწევს დარჩენა. აქვე კომუნიკაციის საშუალებები არსებობს, მაგრამ შეძლებს დაგვარად ჩვენ ვცდილობთ, რომ პირდაპირ კონტაქტზე ვიყოთ პაციენტთან და ყველანაირი ის ინფორმაცია, ყველანაირი მძიმე, ყველანაირი წერტილი აუხსნათ, შვიდ გარემოში აუხსნათ ეს ყველაფერი და ქუთაისში ლივერმედის პარტნიორობით ჩვენ კიდევ ერთი პრობლემა მოგვიხსნა და კომფორტი, თუ შეიძლება კომფორტი დავარქვათ ამას, რომ თუნდაც ქალბატონი ლალი დღეს ჩამოსული იყო ქუთაისში, ლივერმედში
მივედით და დაახლოებით 15-მდე პაციენტს გავუწიეთ კონსულტაცია. ეს ის პაციენტები არიან, რომლებიც წინა წლებში საქართველოში, თბილისში ჩამოდიოდნენ გარკვეული პერიოდულობით, გარკვეულ პერიოდულობას მე ვეძახი რამოდენიმე თვეში ერთხელ, თუნდაც ფინანსური სიდუხჭირის გამო და რაღაცა გარკვეული პრობლემების გამო, რაც დაუშვათ ქუთაისში არ ხდებოდა ამა თუ იმ ანალიზის აღება და თუნდაც აი ეს ტრანსპორტის პრობლემა მოუხსენით. ამამაც შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს ფასდაკლების სისტემა ლივერმედთან დაკავშირებით, ჰეპასთან დაკავშირებით, თუნდაც ამ სახელმწიფო პროგრამასთან მიმართებაში და პრაქტიკულად ყველა ის ანალიზი, რაც ჰეპაში კეთდება და მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, ის ინტელექტუალური საკუთრება მხოლოდ და მხოლოდ ჰეპაში გვაქვს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთან არა მარტო რეგიონებიდან ექიმები თანამშრომლობენ, არამედ თბილისის წამყვანი ინფექციონისტებიც თამამად იყენებენ ჩვენს ლაბორატორიას და ენდობიან. ხაზიც მინდა გაუსვა, რომ ინფექციურ სნეულებების კვლევებში და მკურნალობაში გაიდლაინში ნათლად არის ასახული ყველა ის ლაბორატორიული კვლევა და ყველა ის ლაბორატორიული დანადგარი, რომელიც ჰეპაში გვაქვს, დავნერგეთ პროგრესს მივყვებით ფეხდაფეხ და ამის ნათელი მაგალითია 2007 წელს, მაშინ როდესაც შეიძლება ითქვას პოსტსაბჭოთა სივრცეში და ასე ევროპის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ფიბროსკანის აპარატი, რომელიც ღვიძლის დიაგნოსტიკას იძლეოდა, მხოლოდ ჩვენთან იყო ისევ და ისევ ჩვენი ექიმების მესვეურობით და ძალისხმევით, რამე თუ ჩვენი ექიმები საქართველოს ფარგლებს გარეთაც იგივე პატივისცემით სარგებლობენ, გამოდიან უამრავ კონფერენციებზე, პრეზიდიუმში ზიან ასე ვთქვა და ყველა იმ გაიდლაინების გარკვეულწილად თანაავტორები არიან, რაც დღეს მსოფლიოში იწერება და თუნდაც ის სახელმწიფო პროგრამის გარკვეული თეზისები, რაც შეიძლება სახელმწიფომ გამოიყენოს C ჰეპატიტთან მიმართებაში, გარკვეულწილად ჩვენი კლინიკის, წამყვანი კლინიკის ქალბატონი ლალის, რა თქმა უნდა, მათ შორის ძალიან დიდი დამსახურებაა, რომ აი ეს მითითებები, რაც შეიძლება პროგრამაში ხარვეზების სახით გაიპაროს, გარკვეულწილად ვცდილობთ, რომ ჩვენ თვითონვე ხელი შევუწყოთ სახელმწიფოს, დავეხმაროთ მათ ამ გარკვეულ პრობლემების გადაჭრაში და ასევე კიდევ ხაზგაუსვავ იმ საინფორმაციო ვაკუუმის გახსნაში, რაც შეიძლება მარტივი ენით, ქართული ენით აუხსნათ პაციენტს, რა შეიძლება მოხდეს, რა შეიძლება პროგრესირებდეს და ხშირია შემთხვევა, როდესაც მაგალითად პაციენტმა იცის C ჰეპატიტი რო აქვს, მაგრამ არაფინანსური თვალსაზრისით, უბრალოდ პირადი პასუხისგებლობიდან გამომდინარე თავს ირიდებს მკურნალობას. აქ უკვე ერთვება არა ექიმის დაუშვათ სამედიცინო პროფესიონალიზმი, არამედ ელემენტარული ფსიქოლოგიური მხარდაჭერაც, რომ აუხსნას სწორედ, რომ დღეს თავის არიდება, მომავალში რაღაც გარკვეულ პრობლემებს შექმნის და ამის ძალიან ბევრი ნათელი ლამაზი, კარგი მაგალითი გვაქვს და საკმაოდ მაყოფილები მიდიან ჩვენთან. მიდიან იმიტომ, რომ შემდგომში ისევ თავიანთ მეგობრებს, რაც ხშირია საქართველოში, რომ ერთი ადამიანი რო ინფიცირებულია, 4-5 ადამიანის აზრს ითვალისწინებს და ესეთი რაღაცნაირი წრედი იკვრება და გარკვეულწილად გარკვეული ადამიანების ერთობლიობა არიწყებს მკურნალობას ერთმანეთის შემკურე. ამისთვის ავარ ზუსტად, რომ ასევე ინფორმაცია ჩდება ნდობა, კი ბატონო, ასევე ჩვენ ვცდილობთ, რომ არა მარტო ვუმკურნალოთ, არამედ გარკვეული, ასე ვთქვათ, დროის პერიოდში ათვლითი წერტილები ავიღოთ, დავაგონოთ, რომ არის გასაკეთებელი რაღაც ელემენტარული მაკონტროლებელი ანალიზები და დროის პერიოდში დავაკვირდით, როგორც ქალბატონებმა აღნიშნეს, რა პროგრესირება ხდება და თუ დაუშვათ ფინანსური, რა თქმა უნდა, შეიძლება პრობლემები იყოს, ან რაღაც გარკვეულწილად ადრეულ პერიოდში და ინფიცირება მოხდეს, მოვამზადოთ პაციენტი რაღაც გარკვეული საფეხურების გავლით, რომ თუნდაც ჰეპაში, თუნდაც ლივერმედში მოხდეს სწორი მისი დიაგნოსტირება და აქედან გამომდინარე მართვასთან დაკავშირებით კიდევ სწორი ის მიმართულება მივცეთ, რაც პაციენტს აუცილებლად ესაჭიროება. და კიდევ ერთი, მადლობა მინდა მოუხადო ლივერმედის მესვეურებს, ქალბატონ დიანას, ქალბატონ კეთის, ქალბატონ დიანას, ქალბატონ დარეჯანს, რომ სურვილი გამოთქვეს ჰეპასთან თანამშრომლობის. ამას მე მინდა ხაზი გაუსვა და რატომ? ძალიან ბევრი პაციენტი ბრმად მოდის რეგიონიდან თბილისში. ბრმად მოდის იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ მძიმედ, საკმაოდ ასე ვთქვათ, რთულად მართვადი პროცესია C ჰეპატიტის მკურნალობა და
პრაქტიკულად მე არ მინდა შევცოდო, მაგრამ ძალიან ბევრი პაციენტი ექიმი ცდილობს არიდოს თავი. ამგვარ პაციენტს არის შორსწასული დაავადებებიც, რომლებიც თავშეთ სტაციონარულ კურნალობას საჭიროებს და სწორედ ამიტომ ჩვენ ყველას დიდი თხოვნა მინდა რომ ვინც გვიყურებს, ასე ვთქვათ, მოუწოდო რომ თუ ლივერმედში არა, ყოველ შემთხვევაში ჰეპა მდებარეობს ხუდუშაურის საავადმყოფოს მესამე სართულზე, ლიუბრიანას ქუჩაზე, რომ 18 დრო 20 დიდი სიამოვნებით ნებისმიერ მსურველს ცხელი ხაზი არსებობს ჩვენთან 2:53-11 დიდი სიამოვნებით ნებისმიერ პაციენტს 24 საათიან რეჟიმში მოგისმენთ და თუ რამე შეგვიძლია ჩათვალეთ რომ ჩვენ თქვენს გვერდში ვდგავართ და ის დაავადება რომელიც ახლა მე კიდევ გავკადნიერდები და ვიტყვი ერთ ფრაზას თქვენ გლადიატორები არ ახართ რომ თითით საჩვენებელი იყო საკმაოდ გახსნილად უნდა ვიმოქმედოთ საკმაოდ ლამაზად ერთობლივად უნდა ვიმოქმედოთ და უნდა შევძლოთ აი ამ ყველაფრის დაძლევა რამე თუ ჩვენ ყველანი ვცდილობთ ჩვენ მეგულისხმობ სახელმწიფოსაც თავისი პროგრამებით კლინიკასაც თავისი პროგრამებით და თუ რამე შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ ექიმები და ასე შემთხვევაში ასისტენციანი ვინც ამ დაავადებას გვერდში უდგას ყველანი მზად ვართ რომ თქვენს სამსახურში ჩავდგეთ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ რის თქმაც მინდოდა დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში დაპატიჟებისთვის და ეთერის დათვალიერებას. კი ბატონო, აი ჩვენ ეთერის ბოლოს ფაქტურად დასასრულისკენ მივდივართ ქალბატონ ლალი, ისევ პაციენტების ფსიქოლოგიური მხარდაჭერისთვის და ესეთ სიტყვები ბატონმა ლევანმა არაერთხელ თქვა პაციენტების ფსიქოლოგიური მხარდაჭერა, მე მინდა გააშხეროთ თქვენ ინფორმაცია ახალი პრეპარატის შესახებ, რომელიც შეიქმნა და რომელიც როგორც ვიცით ძალიან საჭირო და აუცილებელია ამ დაავადების დასამარცხებლად. დიახ, მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი პაციენტი ალბათ ვინც გვისმენს ელოდება ინფორმაციას ამის თაობაზე. ჩვენი პაციენტები ზოგადად ძალიან ინფორმირებულები არიან, იციან, მაგრამ ხშირად დაზუსტებაც სჭირდებათ რაღაცეების. მედიკამენტი, რომელიც ბოლო პერიოდში შეიქმნა, უпростоრად FDA-მ დაამტკიცა 2013 წლის დეკემბერში, კონკრეტულად საუბარი მაქვს სოფოსბუვირზე, რომლის გასაყიდის სახელწოდება გახლავთ სოლარზი. პრინციპში თითქმის გადატრიალება მოახდინა ჰეპატიტის მკურნალობაში, მაგრამ რას ნიშნავს გადატრიალება? აქამდე თქვათ, ხა ყოველთვის ვამბობდით, რომ ეფექტური და დღესაც ის მკურნალობა, რომელიც და რომელზეც ვისაუბრეთ და ის, რაც სახელმწიფო პროგრამის ფარგლებშია, ეფექტურია და ძალიან ეფექტურია, მაგრამ მე ვახსენე სამწუხაროდ ერთ გადაცემაში ჰეპატიტის თემას ვერ ამოწურავ, მაგრამ აქ ხაზი მინდა გავუსვა, რომ ჰეპატიტის ვირუსის განსხვავებული გენოტიპები არსებობს ეგრეთ წოდებული იოლად სამკურნალო გენოტიპები და არსებობს რთულად სამკურნალო გენოტიპი. რთულად სამკურნალო გენოტიპი გახლავთ პირველი გენოტიპი, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში ძალიან გავრცელებული გახლავთ. სწორედ აი სოფოსბუვირი თავიდან იდეაში ჩაფიქრებული იყო პირველი გენოტიპით პაციენტებისთვის და მას ნამდვილად დიდი ეფექტი გააჩნია პირველი გენოტიპით პაციენტების სამკურნალოდ, მაგრამ აღმოაჩნდა ესეთი პანგენოტიპური, ანუ ყველა გენოტიპზე კარგი მოქმედება, თუმცა სხვადასხვა ეფექტურობით. პირველი გენოტიპის შემთხვევაში, ანუ ის გენოტიპი, რომელიც ზოგადად ითვლებოდა და დღესაც ითვლება, რომ ძალიან რთულია, სწორედ ამ გენოტიპის მიმართ აღმოაჩნდა ძალიან მაღალი პოტენცია და ესეთი პაციენტები სოფოსბუვირის დახმარებით, ოღონდ მინდა დავაზუსტო, რომ სოფოსბუვირი არ გამოიყენება მონოთერაპიული აგენტის სახით, ის კომპლექსში გამოიყენება იმ ჩვენთვის ძალიან კარგად ცნობილი და პაციენტებისთვის ძალიან კარგად ცნობილ ინტერფერონთან და რიბავირინთან ერთად კომპლექსში, ანუ ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული სამმაგი თერაპია, ინტერფერონი, რიბავირინი და სოფოსბუვირი, ანუ სოვალძი, რომელმაც აი ამ კომბინაციამ პირველი გენოტიპით პაციენტების მკურნალობის ეფექტურობა დაახლოებით 94%-მდე აიყვანა. 94% მოგეხსენებათ მედიცინაში 100%-იანი არაფერი არ არის, 94% პრაქტიკულად დამარცხება. და ერთი მომენტი მინდა რომ ხაზი გაუსვა. რას ნიშნავს ეფექტური მკურნალობა ჰეპატიტის შემთხვევაში?
ცეჰეპატიტის შემთხვევაში ეფექტური მკურნალობა ნიშნავს, რომ ვირუსი ტოვებს ორგანიზმს. ეს გახლავთ ერთადერთი ქრონიკული ინფექცია, რომელიც ეფექტური მკურნალობით, აი ინტერფერონისა და რიბავირინის კომბინაციით და ახლა უკვე მესამე მედიკამენტის დამატებით, ინტერფერონი, რიბავირინისა და სოფოსბუირის კომბინაციით გახდა განკურნებადი. ანუ ეს ნიშნავს, რომ წარმატებული მკურნალობის შემთხვევაში ამას იმიტომ ვიმეორებ, რომ მაინც პაციენტებისთვის ვიმეორებ. წარმატებული მკურნალობის შემთხვევაში ვირუსი ტოვებს ორგანიზმს და პაციენტი ცხოვრობს ცეჰეპატიტის გარეშე და მათ გასახარად მინდა რომ მას შემდეგ უკვე რაც ვირუსი დატოვებს ორგანიზმს, ეს გააჩნია ახლა თქვა დაზიანების ხარისხი როგორი იყო, ყველა შეზღუდვები ეხსნებათ, იმიტომ რომ უბრალოდ მათ ეს ინფექცია აღარ აქვთ. ყველა სხვა დანარჩენი ინფექცია ქრონიკული რომელიც არის და ამის მაგალითი არის აი ინფექციაში ციბე, ჰეპატიტი, ჰეპატიტები და ასე შემდეგ, განკურნებადი არც ერთი არ არის. მკურნალობით მიიღება კარგი მდგომარეობა, გაცილებით კარგი მდგომარეობა, ვირუსი აჩერებს გამრავლებას, რაღაცა ვთქვათ, პაციენტის ცხოვრების ხარისხი უმჯობესდება და ასე შემდეგ, მაგრამ ის სრული განკურნება არ არის. ცეჰეპატიტის შემთხვევაში და ამით ალბათ ჩვენ დასასრულის გესწავლ და ცოტა ესე მინდა ოპტიმისტი ვარ, რომ ეფექტური მკურნალობა ვირუსისგან სრულ განკურნებას ნიშნავს. ასე რომ მაინც მოუწოდებ მე როგორც ექიმი, არ ბევრი რამე თქვა ამ დაავადების შესახებ, რომ დროულად მიმართონ კლინიკას, ექიმს, თუ არ იციან სტატუსი თავიანთი ცეჰეპატიტთან მიმართებაში გაიგონ, ეს არ არის დიდ თანხებთან დაკავშირებული. თუ იქნება ცეჰეპატიტი, დროულ დიაგნოსტიკას დამიჯერებთ, ყველგან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ცეჰეპატიტის შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ წარმატებული მკურნალობის შემთხვევაში ვირუსი დატოვებს ორგანიზმს, მაგრამ თუ ცეჰეპატიტის ფონზე უკვე ციროზია ჩამოყალიბებული, მართალია ვირუსი დატოვებს ორგანიზმს, მაგრამ ციროზის განვითარება უკვე სამწუხაროდ ვეღარ მოხდება. ასე რომ ეს მინდა რომ გაითვალისწინონ მაყურებლებმა, პაციენტები იყოს მხედველობაში, რა თქმა უნდა. დროულად მიმართონ კომპეტენტურ პირებს, მით უმეტეს რომ არსებობს ამის საშუალება, არსებობს კლინიკა ლივერმედი ქუთაისში და არსებობს კლინიკა ჰეპა თბილისში. მე ტელემაყურებლებს მინდა წარუდგინო კიდევ ერთხელ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ესენი გახდათ ქართულ-ფრანგული ერთობლივი ჰეპატოლოგიური კლინიკის ჰეპა დირექტორი ლევან ჭედლიშვილი, ექიმ ინფექციონისტი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი ლალი შარვაძე უკაცრავად, თუმცა ცუდი გვარია. შარვაძე, ბატონო. სამედიცინო ცენტრი ლივერმედის ექიმი ინფექციონისტი ქეთი მანაგაძე და ინფექციონისტი დიანა ზვიადაძე. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, მართლა მნიშვნელოვანი თემა იყო და მეთანხმებიან ალბათ ჩვენი ტელემაყურებლები. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.